მე ვარ კახაბერ ჭუმურძე, ლაგოდეხის რაიონიდან, სოფელ ლელიანე. არ გაგიგია? არა, არა. არის სოფელი, არა. თუ მოხდი იქ ახლომახლოს, ნომერს დაგიტევ და მე რეკი მაგარი ჩაუსხდეთ ვიქე. ნიჭიერში ზალოს ნომის სამბავში ხო ჩამოსულა? ზალოს ნომის სამბავში არა. არა? არა. სიმღერა სოფელი. სიმღერა. აი მომღერა სად გავხარ და? რატო? ხო. წარმატებებს გისურვებ, აბა თქვენს. გამარჯობა. გამარჯობთ. თქვენი სახელი? მე ვარ კახაბერ ჭუმბურძე, ლაგოდეხის რაიონ, სოფელ ლელიანი. რამდენი წლის ხარ კახა? 31. რა, რას გააკეთებ დღეს სცენაზე? მღერი. დიდი ხანია მღერი? არც ის. დაახლოებით 5-6 წელი. 5-6 წელი აღმოჩენ. უი, მღერი. თვითნასწავლი ხარ? ეხლა მუშაობ სადმე? ბაღვე ნახი მაქვს, თოხნი ბარავ და ასე შემდეგ. Climb in my bed, I'll take you for a ride. Up city streets, down country roads, I can get you where you need to go, 'cause I'm a country boy. Чором мас ра гамолос ра, соперси магис мети арафери ара. გავდივარ ხურმას, ჯებირებს უყენებ, რომ ტოტები არ მოხდეს. იქიმდენი შეშარდა დასაჩეხი, რომ არ დავჩეხო ზამთარში ისე გავიდეთ. ის გარეშე და ვინის გარეშე კახელი კაცი რა მოისწულია და თამღერით თამღერი რა თქმა უნდა გისმენ დიდი ყურადღებით დაკავებული ბენა შუპურე პრინციპესა ნელა თვა ფრეტა სტანცა გარდილესტე ოღადა ოღადა დამორე ორებანეს ხუშდობა ისფერანცა დედას გეპიცები თუ ველოდებოდი ახლა ამ ამბობ